პარლამენტში კანონ პროექტს ეს ფუნქციები გადააქვს მარეგულირებელ კომისიაში. ანუ შეფასება ხარ თუ არა, რაც თქვენ მზანით ობიექტო და შემდეგ უკვე უნდა გააკეთოს, შეაფასოს სხვამ. ანუ გადის თვითრეგულირებიდან რეგულირებაში, რაც ჩემი აზრით ძალიან საშიშია, სახიფათოა, იმიტომ რომ ძნელია დღეს ილაპარაკო რაც და რაც დამოუკიდებლობაზე მარეგულირებელი აი ამ ორგანოების. ნუ გარდა ამისა, თავადაც არასწორია, იმიტომ რომ ეს თავად მედია უნდა განსაზღვროს. თუ პრობლემაა ეფექტურობის, ამ შემთხვევაში შეიძლება ეს სხვანაირად მოგვარდეს, რა თუ ეფექტურობაში გულისხმობ თვითონ მედიის, ასე ვთქვათ, უნარზე, თვითონ აწესრიგოს ეს საკითხები, თუმცა არ მგონია რომ მედიას არ შეუძლია თვითონ გადაწყვეტოს ამოცანები.